თბილისის ჰიმნად გცეული გოგი ცაბაძის ეს სიმღერა დედაქალაქის მერობის კანდიდატმა საარჩევნო კამპანიის მუსიკალურ გზავნილად აქცია და ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის ახალი ვერსიით თბილისელების და თბილისის გული კიდევ ერთხელ ააძგერა. ყოველდღიური შეხვედრები გვაქვს მოსახლეობასთან და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმ ხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის, რაცაც ყოველ ნაბიჯზე ხვდებით. ჩემთვის ძალიან დიდი мотиваციაა, როდესაც ხვდები ქუჩაში ადამიანებს, გამოხატავენ მადლიერებას, გამოხატავენ თანადგომას, მხარდაჭერას. ლეგენდარული სიმღერის თანამედროვე ვერსია ზაზა ნოზაძემ შექმნა და როგორც თავად ამბობს, კლიპში თბილისის ისტორია, კულტურა და თაობათა ურთიერთობები გააცოცხლა. დიდი იმედი მაქვს, რომ ახალი სიცოცხლეელის ესე ვთქვათ ამ სიმღერს ამოარიანს, იმიტომ რომ ის უკვდავ ყოფილია უკვე, გულისხმობ გენიალური, ლეგენდარული გოგი ცაბაძის ჩემო თბილისის ქალაქოს და დიდი იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ეს სიმღერაც ამ ბედს, ყოველ შემთხვევაში ნახევარს მაინც გაიზიარებს. საარჩევნო კლიპის პრეზენტაციას მთავრობის მეთაური, პარლამენტის თავმჯდომარე და მმართველი გუნდის თითქმის ყველა ლიდერი ესწრებოდა და ყველა დარწმუნებულია, რომ კახა კალაძე მესამედაც ღირსეულად გაიმარჯვებს. ორ კვირაში ტარდება უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და დაიწყება ახალი ეტაპი ჩვენი დედაქალაქის განვითარების, რასაც ყველანი ძალიან დიდი ინტერესით ველოდებით, დარწმუნებული ვართ, რა თქმა უნდა. და მას ადასტურებს წარსული გამოცდილება, რომ კახა კალაძის ხელმძღვანელობით შემდეგი 4 წელიც იქნება ძალიან ბევრი სიახლით სავსე ჩვენი ქალაქისთვის. ჩვენ წარვადგენთ ხოლმე არჩევნების წინ, ეს არის ერთგვარი კულმინაცია საარჩევნო კამპანიის, ჩვენ საარჩევნო კლიპებს, მუსიკალურ კლიპს და ამ შემთხვევაშიც ეს ტრადიცია გრძელდება. ყველა ხედავს ქვეყანაც და რაც თავარია ჩვენი დედაქალაქი ხედავს, ვინ არის საქმით მოსული და ვის აქვს საქმიანი გეგმა, ვინ ფიქრობს ქალაქზე და თანამოქალაქეებზე და ვინ ფიქრობს, ვისი აზრები ცოტა სხვაგან ტრიალებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ის განწყობები, რომელიც დღეს გვაქვს მთლიანად ქვეყანაში, განწყობები, რომელიც არის ჩვენს დედაქალაქში, აჩვენებს, რომ უალტერნატივო არის კახა კალაძის გამარჯვება. შვიდობა საქართველოს, მეტი სიკეთე თბილისს. ამ სლოგანით და დღეიდან უკვე სიმღერით ახსნილი სიყვარულით ქართული ოცნება არჩევნების პირველივე ტურში კახა კალაძის დამაჯერებელ გამარჯვებას აანონსებს.